რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. გასაღმები ძვირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა წახნაგები, ლიტერატურული გადაცემა, მე ვარ ლევან ბერძენიშვილი, მე მიყვარს ეს გადაცემა და დღეს ავამოქმედებთ ამ გადაცემის ერთ-ერთ რუბრიკას, რომელსაც ქვია პრემია და ვილაპარაკებთ ბუკერის პრემიაზე, სახელგანთქმულ ბუკერის პრემიაზე, კერძოდ მის 1997 წლის გამარჯვებულზე, მე ვფიქრობ უკანასკნელი 25-30 წლის საუკეთესო რომანზე, რაც კი დაწერილა სადმე დედამიწაზე, ეს არის არუნდატი როის წვრილმანების ღმერთი. როდესაც არუნდატი როიმ გაიმარჯვა ბუკერის, ასე ვთქვათ, ჯერ მოხდა შორტლისტში და შემდეგ გაიმარჯვა, ძალიან სერიოზული კამათი მოჰყვა მას, განსაკუთრებით ინგლისურ პრესაში. მას ჰქონდა წინვალე პრესა ამერიკული, ძალიან კარგი პრესა კანადური, ცუდი პრესა ინდური და საკმაოდ თავშეკავებული პრესა ინგლისური. მიუხედავად იმისა, რომ ბატონმა ხელმძღვანელმა ბუკერის პრემიის კომიტეტის იმ წელს, ვინც იყო, რომელიც არის კემბრიჯის უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი დირი, მიუხედავად იმისა, რომ ამ კაცმა განაცხადა, რომ ამ რომანში განხორციელდა წარმოუდგენელი სიახლე ლინგვისტური ხასიათისა და წარმოიდგინეთ ახლა ინდოელი მწერლის ინგლისურზეა ლაპარაკი და კემბრიჯის პროფესორი აფასებს და რა თქმა უნდა ძალიან მაღალი შეფასება, მიუხედავად ამისა, მაინც იყო მითქმა მოთქმა, მე ვფიქრობ სრულად გასაგები მიზეზის გამო, არც ინდოელებს მოწონთ მისი დამოკიდებულება, არც ინგლისელებს შეიძლება ვიღაცას ინგლისში მოსწონს მისი დამოკიდებულება, განსაკუთრებით ალბათ ის ადგილი, სადაც ძალიან სერიოზულად, სარკასტულად და დაცინვით არის მოხსენიებული ერთ-ერთი პერსონაჟი, რომელსაც ჩიჩი პოუჩი ქვია, რაც ნიშნავს უკანალის გამომწმენს და ის არის ინგლისელების უკანალის გამომწმენდი. ასეთი ტერმინი აქვს თურმე ინდოელებს ზოგიერთი იმ ადამიანის მიმართ, რომელიც ანგლოფილობით გამოირჩევა. Ну, ანგლოფილობა გაცილებით უფრო, ასე ვთქვათ, კულტურული სიტყვა, მაგრამ ჩიჩი პოუჩობაც თურმე სასიამოვნო არ არის. ინდოეთში არესიამონად ბევრი მიზეზის გამო, ინგლისში არესიამონად რაღაცის გამო, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის წიგნი, რომლის დაწერის გამო ამ შესანიშნავ ქალს, ამ არუნდატი როის, უნდა უთხრათ წარმოუდგენელი მადლობა, იმიტომ რომ არუნდატი როი ისეთი დაგაებული პიროვნებაა, რომ ამის მერე ამდენი წელი, 20 წელი არაფერი არ გამოუცია და მხოლოდ შარშან, ანუ თავისი ბუკერის გამარჯვების 20 წლის თავზე გამოსცა ახალი წიგნი უზენაესი ბედნიერების სამინისტრო, რომელიც მოხვდა წლევანდე 2017 წლის ბუკერის ლონგლისტში, მაგრამ ვეღარ მოხვდა შორტლისტში, ასე რომ შორტლისტში ახლა სულ სხვა მწერლები არიან, სადაც მე რატომღაც გული მიგრძნობს, რომ ბოლოს და ბოლოს პოლოსტერი ალბათ გაიმარჯვებს, მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ არუნდატი როის. არუნდატი როი ახალგაზრდა ქალბატონი იყო, ახალგაზრდა ქალი იყო, როდესაც თავისი ეს შესანიშნავი რომანი გამოაქვეყნა. მანამდე მას ჰქონდა არა სამწერლობო კარიერა, ასე მისი კარიერა იყო ის, რომ ის მონაწილეობდა კინოში, ის თამაშობდა კინოში, ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ გასაოცარი სილამაზის ქალი გახლავთ. ამავე დროს ის იყო წინვალე სცენარის ავტორი, სცენარისტი და მას მოპოვებული აქვს სპეციალური პრემია საუკეთესო სცენარისათვის და ამავე დროს იგი არის ადამიანის უფლებებისა და გარემოს დაცვის პრობლემების ძალიან ცნობილი აქტივისტი, მემარცხენე, ანტიგლობალისტი, გლობალური, ასე ვთქვათ, ეკონომიკის წინააღმდეგი და ბევრი რამის წინააღმდეგი, ძალიან სერიოზულად მებრძოლი ქალი. ხომ ამბობ, მადლობა უნდა უთხრათ, რომ
ამდენ საქმეში, რაც მან იკისრა, აიღო თავის თავზე, მან მოიცალა და დაწერა ეს ფანტასტიკური რომანი, რომელიც, რა თქმა უნდა, ატარებს ავტობიოგრაფიულ ელემენტებსაც. ავტობიოგრაფიულ ელემენტებს ატარებს და არის ძალიან უცნაური რომანი, ძალიან უცნაურად დაწერილი, მაგრამ სრული შედევრი. ერთი ზედმეტი სიტყვა ვერ იპოვა ვერავინ მასში და რაც თავარია, იგი არის აგებული ისე, როგორც არასოდეს არ იწერებოდა წიგნები. რა თქმა უნდა, აქ იგრძნობა, რომ არის ახალი ლიტერატურა, რომ არის პოსტმოდერნიზმი და სხვა, მაგრამ არ უნდა დავივიწყოთ, რომ ეს არის ინდოელი მწერლის პირველი რომანი, რომელიც ეგრევე მსოფლიოს იპყრობს და იგი არის ყველაზე მაღალტირაჟიანი ინდოელი მწერლის რომანი, იმწერლებისგან, რომლებიც ინდოეთში ცხოვრობენ. იმიტომ ექსპატრიატი ინდოელები მოგეხსენებათ, ძალიან ცნობილებიც არიან და მათ შორის არის მისი თანამემამულე, ძალიან ცნობილი, ასე ვთქვათ, კაცი, ასევე ბუკერის მფლობელი და ბუკერის სამგზის მფლობელი, თუმცა ერთი აქვს პირდაპირ მიღებული, მეორე 40 წელიწადში ერთხელ უფრო მეკუთვნის და მესამე 50-ში ერთხელ. ყველა დროის საუკეთესო ბუკერისთვისაც აქვს პრემიები მიღებული. ყველა ხვდება ალბათ, რომ საუბარი არის შუაღამისშვილებზე, ამ შესანიშნავ რომანზე, რომელიც სალმან რუშდიმ დაგვიწერა. მაგრამ სალმან რუშდი მაინც, ესე იგი, ინგლისის მოქალაქეა და სხვა ბედის და სხვა ბიოგრაფიისა. სალმან რუშდის შემდეგ საერთოდ თუ ვინმე ინდოელი შეძლებდა მსოფლიოს ყურადღების მიპყრობას, არავის არ ეგონა, მით უმეტეს თუ ყურადღებას მიიპყრობდა ღრმად ინდური პრობლემატიკით. მე ამაში ყოველთვის დაწუნებული ვარ, რომ გენიალური ნაწარმოები იქნება მხოლოდ ასეთ შემთხვევაში, როდესაც შენ შენი ქვეყნის, შენი საზოგადოების, შენი თანამედროვეობის პრობლემები გაწუხებს. შეიძლება ძალიან ზედმეტი მოუვიდა პოლ ვალერის, როცა თქვა, რომ ისტორიული რომანი, მეათე ხარისხოვანი რომანია, მაგრამ მესმის და ახლობით რას გულისხმობდა, მწერალმა უპირველეს ყოვლისა თავის დროს, თავის პრობლემებს, თავის გამოწვევებს უნდა გასცეს პასუხი, ან დააყენოს თავისი დროის პრობლემები, რასაც აკეთებს კიდეც არუნდატი როი. არუნდატი როი, როგორც მწერალი, ისეთი ოსტატია, რომ წარმოუდგენელია, რომ ერთი რომანის ავტორია, ნუ ახლა ორი რომანის ავტორია, წარმოუდგენელია, რომ მას არ უარჯიშია მწერლობაში, არ გამოუქვეყნებია რომანები. ყოველთვის, როდესაც ამბობენ, რომ პირველი არ შეიძლება იყოს საუკეთესო, მე ეჭვი მეპარება ამ ნათქვამში, იმიტომ რომ ჰომეროსი პირველი იყო, მაგრამ იყო კიდეც საუკეთესო, მაგრამ ძალიან ხშირად თვითონაც გვიჩნდება ეჭვი, რომ როგორ ხდება ხოლმე ასე პირველივე რომანში ამოდენა მიღწევა, მაგრამ შესაძლოა ჩვენ წინაშე იყოს ფემინა უნიუს ლიბრი, თუ ცოტა პარაფრაზს გაუკეთებთ ლათინურ გამონათქვამს, ჰომო უნიუს ლიბრი, ერთი წიგნის კაცი, შეიძლება იყოს მაინც ფემინა უნიუს ლიბრი, დაახლოებით ისე, როგორც ჰარპერ ლი, რომელსაც ასევე აღმოაჩნდა მეორე წიგნით, ჩვენს ავტორსაც არუნდატი როის აქვს მეორე წიგნი, მშვენიერი წიგნია. თუმცა, როგორც ირკვევა, როგორც ბევრი ამბობს ახლა, შეიძლება ის ხიბლი აკლდეს და რაღაცა ის განსაკუთრებული მომხიბლა, ეს სურნელება, რომელიც არის ბწყინვალე რომანში წვიმანების ღმერთი. წვიმანების ღმერთი არის რომანი ინდოეთზე, კომუნიზმზე, კასტებზე, ადამიანის მარტოობაზე, ადამიანთა ურთიერთმიუღებლობაზე, სიყვარულის წესებზე, ვინ, რა დონით და როგორ შეიძლება შეიყვარო, ინდური წესები არსებობს, დადგენილი წესები არის, ერთმანეთის სრულ გაუტანლობაზე ადამიანების მიერ, პოლიციის, აი, უბრალოდ ხელიდან წასვლაზე, როგორ გაკვირვებული ვიქნებით, ახლა ხვდებით, და სხვა ასეთ რამეებზე. ძალიან სერიოზული წიგნია, ტექნიკური თვალსაზრისით კი არის საოცარი ტექნიკით დაწერილი. ძირითადად დაწერილია მესამე პირში, მაგრამ ერთი პერსონაჟის აზრებს უტრიალებს, აი, ძირითადად. ძალიან უცნაური წყვილი არის ამ რომანში, ეს არის დაძმა. ძმა 18 წლით უფროსი, მონოზიგოტური ტყუპია. ანუ ესენი ტყუპები არიან, მაგრამ ერთმანეთს არ გვანან. ასე რომ არასოდეს არ ყოფილა საუბარი, რომ ვერ ვარჩევთ და რომელი რომელია და სხვა, ვინაიდან ჯერ ერთი ბიჭი და გოგოა და მერეც არის მათ შორის განსხვავება. მაგრამ
მიუხედავად ამ განსხვავებისა, აშკარად ირკვევა ამ რომანში, რომ ამ ორ ადამიანს ან ერთი სული აქვს, ან ისინი ერთმანეთს ისე გრძნობენ, როგორც არავინ. სხვა ტყუპებზეც კი ნაკლებად გამიგია ესეთი რამ, რაც აქ ხდება, იმიტომ რომ ერთი სიზმარს ხედავს სასაცილოს და მეორეს ეცინება და ერთი გრძნობს და მეორე განიცდის და სხვა. ძალიან ახლობელი, ერთმანეთთან დაახლოებული ტყუპები არიან. ბიჭს ჰქვია ესტავანი, ესტა, და არის ძალიან სერიოზული პიროვნება იმ თვალსაზრისით, რომ უნიჭერესი იყო, უბრალოდ არ უსწავლია და ძალიან შორს ვერ წავიდა, თქვათ, სწავლა განაკლების თვალსაზრისით, მაგრამ ერთჩვენიერ დღეს ხმა ჩაიკმინდა და იმის მერე უბრალოდ არ ლაპარაკობს. არ ლაპარაკობს, ძაღლი უკვდებოდა იმას, მაგრამ მოუარა და ის რომ მოუკვდა, იმის მერე დაიწყო სიარული და დადის. დას ქვია რაჰელი. იმ მომენტისთვის, როცა თხრობა იწყება, არის 1993 წელი, ხოლო იმ მომენტისთვის, როცა ყველაზე მნიშვნელოვანი რამ მოხდა, იყო 1967 წელი. ანუ 60-იანი წლები და 90-იანი წლები. განსხვავება, რა თქმა უნდა, არის დროში, მაგრამ სწორედ ამ ორ მონაკვეთში, ამ ორ ციფრში, ამ ორ დროიციფრში ხდება მოქმედება. მოქმედება ხდება კერალის შტატში, პატარა ადგილში, რომელსაც ქვია აიენემი, სადაც მალაიამზე ლაპარაკობენ. და მოქმედი პირები არიან ძალიან უცნაური ეთნიკური წარმომავლობის შტატიდან, საერთოდ ამ შტატში ცხოვრობენ ქრისტიანი სირიელები და ჩვენი მოქმედი გმირები სწორედ ქრისტიანი სირიელები არიან. აქვე ცხოვრობს უამრავი ხალხი, რომლებიც არიან ქრისტიანები, სხვები, არასირიელები. აქვე არიან, ბუნებრივია, ინდუსები. აქვე არიან ყველა კასტის წარმომადგენლები, მათ შორის პარავანები, ანუ ხელშეუხლებლები, ოთხი კასტის მიღმა მდგომი, ну შეიძლება ვთქვათ მეხუთე კასტა, რომლის მთავარი წარმომადგენელი ამ რომანში არის მინმე ველუტა, რომელიც არის კიდევაც წლიმანების ღმერთი. ველუტა მიცის ყველაფერი. ველუტა არის ამ ბავშვების, ამ ტყუპების მოყვარული კაცი. იგი 60-იანი წლების ეპიზოდებში არის, ბუნებრივია, იმიტომ რომ იქ აუცილებლად დამთავრდება მისი სიცოცხლე ტრაგიკულად. ველუტა ამავე დროს არის დურგალი შესანიშნავი, ველუტა არის ტექნიკის კარგი მწოდნე და როდესაც ამ რომანში, ასე ვთქვათ, ვიღაცას დაჭირდა რაღაც დანადგარი სამუშაობა, ეს რა თქმა უნდა გააკეთა ველუტამ. როცა ვინმეს დაჭირდება კარის დაკიდება, ამას ისე იგი მოძრავ კარს გააკეთებს ველუტა, ისეც რომ მერე ყველას მოუნდება. როდესაც ძველი მიტოვებული სახლის, ასე ვთქვათ, პატრონობა არის საჭირო ვინმე ინგლისელისა, აქაც ველუტა გამოჩნდება, როცა ნავია საჭირო ველუტა. მოკლედ ეს არის ოქროს ხელებიანი კაცი, ცრილმანების ღმერთი. ველუტა მალაიამის ენაზე ნიშნავს თეთრს და ასე დაერქვა ამ კაცს, იმიტომ რომ არის ძალიან შავი. არის ძალიან შავი და არის ხელშეუხებელი. ეს არის განსაკუთრებული, ყველაზე უფრო დაჭაგრული კასტა დედამიწის ზურგზე, რომლის ხელით შეხებაც, რომელთან ხელით შეხება მართლაც არ შეიძლება, აკრძალული არის კასტური აკრძალვით. ესენი ძალიან შეწუხებული იყვნენ თავისი ამ უფლებობით და გახდნენ ქრისტიანენი და ეგონათ, რომ ეშველათ, იმიტომ ქრისტიანობაში თითქოს ყველანი ერთად ვარ და კასტა რაშვაში არის, მაგრამ ცალკე ეკლესიები გაუკეთეს, ერთმანეთს სხვებს, სხვა ქრისტიანებს არ გააკარეს და მაინდამაინც დიდი სიხარული მათ ამ ქრისტიანობაში ვერ ნახეს. მაშინ ეძებს სხვა გზა, აირჩიეს კომუნიზმი და უნდა ვთქვათ, რომ კომუნიზმი, კომუნისტური პარტია, კომუნისტები ძალიან სერიოზული შემადგენელი ნაწილი არის ამ რომანისა. მაგალითად, ძალიან სერიოზული კაცი არის კომუნისტი ამხანაგი პილაი და მისი შვილი, რომელსაც ქვია მეტყველი სახელი ლენინი, რომელიც სხვა შორის ნიუ-დელიში მუშაობს, მაგრამ პილაი არის ადგილზე და ეს ის შტატია, კერალის შტატი, სადაც კომუნისტებმა ორჯერ გაიმარჯვეს, ერთხელ პირდაპირ გაიმარჯვეს კომუნისტებმა, რომელსაც მხარს უჭერდა მოსკოვი, მეორეჯერ კი გაიმარჯვეს კოალიციაში კომუნისტებმა, რომელსაც მხარს უჭერდა მოსკოვი და კომუნისტებმა, რომელსაც მხარს უჭერს პეკინი. ინდოეთში სამი კომუნისტური პარტია, ერთი საკუთრივ ინდური, მეორე რუსების მხარდაჭერილი და მესამე ჩინელების მხარდაჭერილი. ასე იყო სულ. და
იმის მიხედვით ფშილებში რა ეკნებოდა, ვიცოდით რომ ან კომუნისტურ პარტიაზე იყო ლაპარაკი. აი მაგ შტატში კომუნისტებმა გამოიმარჯვეს და აღმოჩნდნენ ძალიან სასაცილო მდგომარეობაში. იმიტომ რომ ერთის მხრივ ისინი არ იყვნენ მართველი პარტია და მეორეს მხრივ ქადაგებდნენ რევოლუციას და გადატრიალებას და ვინ უნდა გადაეტრიალებინათ საკუთარი თავი, როგორ უნდა გადაეტრიალებინათ, მე მგონი ისეთ კომიკურ სიტუაციამდე მივიდნენ, როგორი ჩვენთანაც იყო ერთი პერიოდი, როდესაც მთავრობას უწევდა საპროტესტო მიტინგების გამართვა, ოღონდ ვის აპროტესტებდა ეს კარგად არ ვიცოდით, იმიტომ თვითონ იყო მთავრობა, მაგრამ სწორედ საპროტესტო მიტინგები იმართებოდა ხოლმე და მათ შორის მოხდა შიმშილობები და გაფიცვები და ასე შემდეგ, როდესაც მთავრობაში იყო თვითონ ის ხალხი, ვინც ოდესღაც ოპოზიცია იმ დროს მართავდა, ზუსტად ამ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ კომუნისტები. ციგნში მე ვერ შევაწყვე რამე სიმპათია, რომ კომუნისტების მიმართ ქონოდა სიმპათია, პირიქით იქ არის ისეთი ახსნა, რამ გამოიწვია კელერის შტატში, ამ შტატში კომუნისტების აქტიურობა და მათი პოპულარობა და იქ ნათქვამია, რომ იმან, რომ ესენი ერთადერთი იყვნენ, ვინც კასტურ სისტემას არ შეეხნენ და თქვეს, რომ ეს ასე უნდა დარჩეს. იმიტომ ყველა რაღაცნაირად ცდილობს, რომ კასტურ სისტემას რაღაცა უშველოს, იმიტომ ყველა ხდება, რომ კაცობრიობის წინაშე რაღაცნაირად არ არის ეს სისტემა სამართლიანი და იგი არ შეიძლება იყოს შენარჩუნებული. აი კომუნისტებს თურმე ამის პრობლემა არ აქვს და მათ მომხრეებს მიაჩნიათ, რომ სისტემა შეიძლება იყოს შენარჩუნებული. რომანი იწყება მაშინ, როდესაც გაიგებს რახელი, ეს დააგახლავთ, რომ ეს 18 წლით უმცროსია, გაიგებს, რომ მისი ძმა, რომელიც გაგდებული იყო სახლიდან, პაპისა და ბებიის სახლში დაუბრუნებიათ. ეს ამბავი ხდება მას შემდეგ, რაც 60-იანი წლებიდან არის გაძევებული ადამიანი და ხანგძლივი უნახაობის შემდეგ დამრო გაიგო, რომ მისი ძმა შეიძლება, ასე ვთქვათ, ინახულოს და მასთან ერთად იცხოვროს და მის გვერდით იყოს. ეს და სასწრაფოდ გაიქცა თავისი ძმის გვერდით დასადგომად, იმიტომ რომ ამათ ისეთი დაძმობა აქვთ, რომელსაც ახლა ეს ფაქტობრივად მითოსური დაძმობა არის და იმის თქმა, რომ ვინმე შეუძლია მათგან დამოუკიდებლად, ერთმანეთისგან დამოუკიდებლად იცხოვროს, ჩვენ არ შეგვიძლია ამ რომანიდან კარგად ჩანს. და ამასობაში ამერიკაში ცხოვრობდა, მას უცხოვრია ნიუ-იორკში, მას უმუშავია ოფიციანტად, მას უმუშავია ასევე ავტოსადგურში, ასე ვთქვა, დისპეჩერად, სადღაც ვაშინგტონის გარეუბანში და მაინდამაინც დიდი ბედნიერი არ არის იქ ამერიკაში ცხოვრებით, ამასობაში გათხოვდა, გმარმა არ გაამართლა, გვარად მაკასლინი იყო, მაგრამ მაინც არ გაამართლა და მიატოვა ეს ყველაფერი და დაბრუნდა სასწრაფოდ ინდოეთში, INM-ში, სადაც თავისი ძმა ესტა ეგულება. როდესაც მოვიდა, ვიღაცას ალბათ ეგონა, რომ ძმა რო დას დაინახავდა, ხმას მაინც ამოიღებდა, მაგრამ უკანასკნელი ხანები ესტა არ ლაპარაკობს და არც დის დანახვის შემთხვევაში ამოუღია ხმა, წავიდა ისევ სასეირნოდ, ძალიან გრძელი გზებით დადის და გვიან ბრუნდება შინ. მაგრამ რა თქმა უნდა დაძმას შორის მაინც გაიბა რაღაც ემოციური ძაფი და თხრობა, რომელიც აი ამ მომენტში არის და რომელიც ამბობს ვინაა კიდევ სახლში, არის ესე იგი ციცხნა კოჩამა, ეს არის მამიდა, რომელიც არის ესე იგი 83 წლის, ძალიან ბებერია, ადრე ლამაზი და პატარა ფეხები ჰქონდა, ახლა საშინლად მოიმატა ზონაში და ძალიან მსუქანია და მისი ლამაზი ფეხები ვერავის ვერ ხიბლავს და ასევე მასთან არის მზარეული ქალი, მარია კოჩან, რომელიც ასევე ერთად ესენი დედაბრები არიან გატაცებული ტელევიზიით. ტელევიზია აქვს და აქვს არის, აქვს თეფში აქვს, ასე ვთქვა, და სადაც კი მოაბრუნებენ ყველგან არ და უყურებენ ამერიკულ ფილმებს, ამერიკულ სერიალებს, ამერიკული ჭიდაობის, ასე ვთქვა, შოუებს და ასე შემდეგ და ამით არიან დაკავებულები. ესენი ცხოვრობენ ამ სახლში. სახლში ასევე არის მამაჩი, რომელიც არის, ასე ვთქვა, ბებია მწყუპების ყოფილი მეუღლე პაპაჩისა, რომელიც იყო ბაბუა ამ ტყუპებისა. გარდა ამისა, თავის დროზე ამ სახლში ცხოვრობდა
მამაჩის და პაპაჩის ორი შვილი ჩაკო, რომელიც იყო ასე ვთქვათ ვაჟი და ქალიშვილი ამუ, რომელიც არის ჩვენი ტყუპების დედა. ამუს ტრაგედია არის ეს ციგნი. Ну, ара марто, რა თქმა უნდა, მაგრამ ამუ განსაკუთრებით ტრაგიკული ფიგურა არის. საქმე ის გახლავთ, რომ ეს ქალი თავის დროზე მშობლების დაუკითხავად, მაგრამ წარმატებულად გათხოვდა. Ну, ის საერთოდ სახლიდან ადრე წავიდა, იმიტომ რომ ერთი სული ჰქონდა იმ სახლიდან გაესწრო, სადაც პაპაჩი და мамаჩი იყვნენ და კოჩამები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ბაბუამისი, ბებიამის მუდმივად ცემდა, თითფრის ლარნაკი ჰქონდა და ეს თითფრის ლარნაკი ცემდა ხოლმე, სანამ ბოლოს და ბოლოს ინგლისიდან ჩამოსულმა ნასწავლმა, კემბრიჯში თუ ოქსფორდში ნასწავლმა შვილმა არ აუგრძალა დედამისის ხელის ხლება. ამის შემდეგ არ უცემია მართალია, მაგრამ დალეწა ნახევარი სახლი და საერთოდ არავის არ ელაპარაკებოდა პაპაჩი, იმიტომ მან ჩათვალა, რომ მის ყველაზე უფრო დიდ უფლებებში შეიჭდნენ ცოლი, როგორ არ უნდა ცემოს ადამიანმა სხვა ჩვენ, როცა გარდაიცვალა ცოლმა ისე დაიტირა და შემდგომში ისე იყო მისი სურათები გამოფენილი და მასზე გლოვა გამოცხადებული, თითქოს კაიკაცი ყოფილიყო. სინამდვილეში კი ესეთი მონძელადე ქმარი იყო, აი ეგ იყო ინგლისელების უკანალის გამომხოცველი, ანუ ძალიან შეყვარებული ინგლისელებზე, იმდენად რომ როდესაც ისე იგი გაიგეს, რომ რაღაცას ყובה ამუ, რომ მისმა ქმარმა დააპირა ამუ გათხოვდა კალკუტაში, ქორწილი გადასარევი იყო, ძალიან კარგად ესვა ყველაფერი, სურათები აქვს ამ ქორწილისა და მერე გულზე სკდება, რატო აცვია ასე კარგად, რატო უკეთია ამდენი ბეჭედი, როდესაც ამ ქორწილის უკან დგას სიყალბე და ყველაფერი სისულელე, იმიტომ რომ ქმარი აღმოჩნდა გამოუსწორებელი, ასე ვთქვათ, ლოთი, ალკოჰოლიკი, მის ქნის ნათესაობა კი კარგად ეპყრობოდა, მაგრამ ამ ქნის ატენ ძალიან სუწრითი წლობით შეუძლებელი ხდებოდა და ორი წლის თავზე მათი ქორწინებისა ქმარმა იმდენად უმატას მას, რომ იგი ინგლისელმა ხელმძღვანელმა მისი წარმოების დაიბარა და უთხრა, რომ ყველა იცის უკვე, რომ შენ არ მუშაობ, შენ თანამშრომლები ასე ვთქვათ გიჩივიან და სხვა, შენ მარტო ერთი შანსი გაქვს, აქედან გადაიკარგო, ხოლო შენი ცოლი მე მომამაგრო და გასაგებია ინგლისელმა რაიგულისხმა მომაგრებაში, უთხრა, რომ შენ ლოთი ხარ, შენ წახვალ, ხოლო შენი ცოლი გახდება ჩემი ხარჭა. და ამან მოიტანა ეს ამბავი სახში, რომ ასეც უნდა იყოს, აბარა ის უნდა სვამდეს, ხოლო ცოლი უნდა ხარჭად დაუდგეს ვინმე კოჰინ, ვინმე ინგლისელს. რამაც გამოიწვია ამ სახშფოთება, რა თქმა უნდა, ეს ოჯახი დაინგრა, ქალი არ დაუწვა ინგლისელს ბუნებრივია, მაგრამ სახში როთქო ეს ამბავი ბაბუამისმა არ დაიჯერა, იმიტომ რომ პაპაჩის არ ჯერა, მამამისმა არ დაიჯერა, იმიტომ რომ პაპაჩის არ შეუძლია ამის დაჯერება, რომ ინგლისელი შეიძლება ასე უღირსად მოიქცეს. თურმე ინდოეთში არიან ასეთებიც და თურმე ასეთები ძირითადად არიან ყველაზე უფრო მოწინავე პირველ კასტაში, ესენი სწორედ პირველი კასტიდან არიან. ესენი, როგორც გითხარით, არიან სირიელი ქრისტიანენი, რომელიც არიან ასი ბრაჰმანის, ანუ ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ კასტიდან, ბრაჰმანების კასტიდან და მაგრამ არ არის, ესე იგი, სრულყოფილი არ არის ამუ, იმიტომ რომ იგი მხოლოდ ნახევრადაა სირიელი, სირიელი ქრისტიანი ძალიან მაღალი დონეა და მეორე ნახევარი არის ჰინდუ და ჰინდუსი ინდოეთში თურმე არ არის არანაირი მაღალი დონე, როგორც ამ წიგნიდანაც ირკვევა. მით უმეტეს, რომ ისინი პირველი კლასიდან არიან, ასე ვთქვათ, მშობლების მამრობითი მხარე. იმიტომ რომ ამ პირველ კლას აქვს ხოლმე ქონება და ამათაც აქვს ქონება, სამოთხის წნილები და მურაბები ეგეთი დაწესებულება აქვს, რომელსაც ჩაკო ხემძღვანს. ადრე мама პაპაჩი ხემძღვანობდა, გვარი მათი არის IP, ასე რომ IP-ები არიან გვარად, მაგრამ გვარი ინდოეთში არ ფიგურირებს ხშირად, უფრო ხშირი არის ფიგურირება ესეთ სიტყვებს, როგორც პაპაჩი, мамаჩი, ან სახელები, როგორიცაა ჩაკო, ამუ და ასე შემდეგ. მამას პაპაჩის ყავდა პლიმუთი მანქანა და ამ მანქანას, ისე იგი, არავის არ აძლევდა, შიგნით ვერავინ ვერ ჩაჯდებოდა, ეს იმის მერე ხდება, რაც ცოლის ცემა ლარნაკით დაუშალეს,
ამის მერე პლიმუთით სეირნობდა ხოლმე, მაგრამ როდესაც იგი გარდაიცვალა, ამის შემდეგ, ისე იგი, პლიმუთი ჩაუვარდა ხელში მის შვილს ჩაკოს და პლიმუთი ძალიან სერიოზულად გამოიყენებოდა მათ შორის მათი წარმოების პროდუქტების რეკლამისთვისაც. ამ პლიმუთზე ზემოდან იყო გაკრული, ისე იგი, 60-ის წინილები და კონსერვები ამათი ფირმის სახელი, მაგრამ რატომღაც, ისე იგი, ეს დაამზადა სარეკლამო, ასე ვთქვათ, ფირნიში დაამზადა კომუნისტმა ავღანაგმა პილაიმ და რატომღაც, ისე იგი, რაღაც სხვა ფირმის სახელით მიაწერა ეს, ასე რომ ერთდროულად რკინიგზასაც უწევდნენ რეკლამას. ეს მანქანა განსაკუთრებულ როლში გამოიყენება, როდესაც მანქანით წავლენ უფრო შედარებით, აი ამთან შედარებით დიდ ქალაქში, კოჩამაში, რომ ნახონ ფილმი მუსიკის ჰანგები. მუსიკის ჰანგები ჩვენ ყველამ ვიცით ეს ფილმი, ცნობილი მიუზიკლი და ჩვენთვის სულიად მოულოდნელი მხრიდან გაიხსნება ეს ფილმი, რომელიც ბევრჯერ აქვს ნანახი ბავშვებს, უფროსებსაც, იმიტომ ეს რაღაცა რიტუალია, ეს არის რაღაცნაირი სიწმინდის, სისუფთავის, რაღაცა სიკეთის და ასე შემდეგ ამის გამარჯვების ფილმი მათთვის და ისინი ხშირად დადიან. აი ახლა მიდიან, მანქანას მართავს, ისე იგი, ჩაკო, გვერდით უზის ამუ, უკან ზის ბავშვებს შორის ჩეჭირდილი ციცხნა კოჩამა და იქით-აქით რახელი და ესტა. და ეს მანქანა გაჩერდება იმიტომ, რომ შუა მოძრაობაში გაირკვევა, რომ ჩაკეტილი არის სამოძრაო სივრცე, იმიტომ, რომ კომუნისტებს აქვთ რაღაცა აქცია. ამ აქციაზე მუდმივად ისმის ისეთ სიტყვები, როგორცა გაუმარჯოთ, ნახლა ჩვენ მიტინგების დიდი გამოცდილება გვაქვს, ინდოელები ვერაფრით ვერ გაგვაკვირვებენ. გაუმარჯოს გარდა ისმის, რა თქმა უნდა, კომუნისტური ლოზუნგები, როგორც პროლეტარებო ყველა ქვეყნისა შეერთდი და ასე შემდეგ. კოჩამა, ეს ჩაკო, რომელიც არის ბიზნესმენი და პრინციპში კაცი არის, ისე იგი, ნუ ოლიგარქი, ანუ ფლობელი არის ქარხნის, კომუნისტი არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მისი თავისი არსით არ შეიძლება ეს კომუნისტი იყოს, მაგრამ არის. ნუ თანაუგრძნობს კომუნისტებს. ამიტომ ის არაღელდება კომუნისტების იმას რომ დაინახავს, ის ფიქრობს, რომ თუ კარგი ურთიერთობა ექნება კომუნისტებთან, ისინი არ დაუნგრევენ ფაბრიკას თუ ქარხანას. მაგრამ დანარჩენები არ არიან მაინდამეს და საერთოდ პლიმუთით და მანქანით მოსული ხალხი არ უყვართ კომუნისტებს, მით უმეტეს აჯანყებულებს და მით უმეტეს აქციების მოწყობის დროს. ამიტომ ისინი ძალიან აღელდებიან და მოთხოვს ჩაკო, მოთხოვს ყველას, რომ თვალები დახარეთ, თვალებში არ შეხედოთ, ყველაზე უფრო აღიზიანებ თვალებში შეხედოთ. და ეს ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ეშინიათ თან ამ კომუნისტებისა, თან აწიეს ახლა ესე იგი მანქანის, ასე ვთქვათ, შუშები, რომ ვინმე არ შემოიხედოს და რაღაცა და შიშით კვდებიან, მაგრამ ბავშვები ეშმაკები არიან და მაინც იყურებიან და აი ამ კომუნისტებში დაინახა ბავშმა, კერძოდ რახელმა, გოგომ დაინახა მათი საყვარელი კაცი, რომელიც სულ ხელშია, რომელსაც ხელშია ყავს, ზურგზე შეისვამს ხოლმე, კისერზე ჩამოიკიდებს ხოლმე და ჩამოეკორწიალება და ეთამაშება ამ ბავშვებს, ველუტა, ძალიან შავი, რომელსაც აი ამის ენაზე, როგორც გითხარით, თეთრი ქვია და ამით დასინიან გარკვეულად მას. ველუტა რომ დაინახა, გაუკვირდა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ზემოდან რაღაცა ეცვა, იმიტომ ჩვეულებრივ ზემოთ არაცვიათ ხოლმე ფარვანებს, ანუ ხელშეუხებლებს და ამწუთას მას ეცვა რაღაცა კომუნისტური ზედა და არელოდა მას აქ, მან არ იცოდა, ბავშვმა არ იცოდა თუ საშიშ ხალხში ერია ისეთი კაცი, როგორიც იყო ველუტა. საწყალი ველუტა კი ხან ქრისტიანობაში, ხან კომუნისტობაში რაღაცას ეძებდა, რაც დაიცავდა მას, ვინაიდან იგი ხელშეუხებელი იყო და მოგეხსენებათ ეს ყველაზე უფრო დაბალი კასტა, რომელსაც არავის არაფერი უფლება არ აქვს. და როდესაც ბავშვი იტყვის, რომ ველუტა დაინახეო, დედამისი ამუ ეჩხუბება და ძალიან გაღიზიანდება. ბავშვი ამას ვერ მიხვდება. სამაგიეროდ ჩვენ მკითხველები დავიძაბებით და წარმოვიდგენთ, რომ რაღაცაში არის საქმე, რახან ველუტას კომუნისტებში მოხსენიება არ ესიამონა ამუს, იქნებ მათ შორის არის კიდეც რამე ისეთი ურთიერთობა, ჩვენ არ ვიცით. ბოლოს და ბოლოს ყველა ხვდება, რომ ესენი დააგვიანებენ.
კინოში, ახლა კინოს გვიან ხوار გაუშვებენ, ვიღაცა ვერ ჩამოვიდა ერნემიდან, კინო გაუშვეს თავის დროზე და ამა დააგვიანეს. პირველი სიმღერები ვერ მოისმინეს, მაგრამ ის ჯულია, რომელიც იქ თავს ასრულებს, ბოლოს და ბოლოს ისე იგი მაინც ბევრჯერ დაინახეს და შესანიშნავად ჩაატარა იმან მთელი ფილმი. ბავშვი ეს და გამოვიდა და ვიღაც კაცი ყიდდა ლიმონის და პორტოხლის წვენებს და მან ამ ბავშვზე რაღაცნაირი სექსუალური ძალადობა განახორციელა. არ მინდა ახლა დეტალებში შევიდე. ბავშვი ვერ მიხვდა რა მოხდა. სამაგეროდ მიხვდა, რომ ის ძალიან ცუდი კაცია, ის კაცი და მისი ეშინია, მაგრამ ვერ ამბობს ამას. საერთოდ საბოლოო ჯამში ესტას პრობლემები ასე ჩამოყალიბდება, რომ იგი ხედავს პრობლემებს, განიცდის, რომ იჩაგდება, მაგრამ ხმას ვერ იღებს, იმიტომ რომ ცხოვრება იმდენად დასაჯა და იმდენად უსამართლოდ დაისაჯა ეს ბავშვი, რომ ძალიან უჭირს მას რაიმეს ახსნა და განმარტების მიცემა. ეს ხდებოდა ადრე, 60-იან წლებში. ეს მანქანა მიდიოდა აეროპორტში, იმიტომ რომ აეროპორტში უნდა დახვედროდა ჩაკოს ქალიშვილს და ყოფილ მეუღლეს. საქმე ის არის, რომ ჩაკოს ყავდა ინგლისელი მეუღლე, იქ დაებადა ბავშვი, რომელიც ესე იგი გაიზარდა უკვე მამინაცვალის ხელში და ამ ქალს მეორე ქმარი გარდაეცვალა და დაპატიჟა ჩაკომ თავისი ყოფილი ცოლი და თავისი ღვიძლი ქალიშვილი თავისთან. იქ აღწერილია აეროპორტი, მე ინდოეთში ნამყოფი ვარ და სწორედ აეროპორტმა მიიქცია ჩემი ყურადღება და ისეთი სიზუსტე, როგორც იქ არის აღწერილი აეროპორტი, ძნელი წარმოსადგენია და ისეთი აეროპორტები ინდოეთში რო არის, რა თქმა უნდა, ასევე ძნელი წარმოსადგენია. აი ჩამოვიდა ეს ბავშვი და ის არის ინგლისელი ბავშვი, ახლა ინგლისში გაზრდილი ბავშვი და ყველა ეფერება მას და საბოლოო ჯამში ტრაგედია დაწრიალდება სწორედ იქ, რომ ეს 9 წლის ბავშვი აღმოჩნდება, ის გარდაიცვლება დანარჩენი ორი ბავშვის, როგორც ჩაითვალა უყურადღებობის გამო, მდინარეში დაიხჩება ბავშვი და ეს არის ტრაგედია, რომელიც მოხდა წარსულში, რომელსაც მოყვება მეორე ტრაგედია. გაირკვევა, რომ ბავშვები რო დაძრებიან ინგლისელის სახლში, თავისი ნავი რო ყავდა, ეს ნავი გადაუბრუნდათ და ინგლისელის სტუმარი დაიხჩოთ. გარდა ამისა, ირკვევა, რომ ამ სახლში თურმე ჩუმად დადიოდა ამუ პირველი კასტის წარმომადგენელი და იგი თურმე საყვარელი იყო ველუტასი, რომელიც ხელშეუხები, რომელიც საყვარლობა არ შეიძლება. სადეს ამის დამალვა, ეს ვერ დაიმალა. რა თქმა უნდა, ველუტას დაბრალდა ბავშვის სიკვდილი, რაშიც აბსოლუტურად უდანაშაულო იყო, მაგრამ რაც დანაშაულად ითვლებოდა, ეს პოლიციამ საკმარისად მიიჩნია და ისეც ცემეს, რომ მოკვდა და ეს ციგნი ამ ორი სიკვდილით, ამ ორი ბავშვის სიკვდილით, ერთი ასაკობრივად არის ბავშვი, მეორე სოციალურად არის ბავშვი, იმიტომ რომ ზევით არაუშვეს, ასე ვთქვათ, ადამიანებში არ გაიყვანეს, ამ ორი საშინელი სიკვდილით არის შეკრული ეს უმძიმესი ციგნი, რომელიც დაწერილია ისეთი იუმორით, ისეთი ხალისით, ისეთი ენობრივი ფანტაზიით და თარგმნილია ქართულ ენაზე ფაქტობრივად გენიალურად თამარ ჯაფარიძის მიერ. ეს უწყინვალესი ციგნი დევს, ახლა ძავინახე დღესაც ციგნის მაღაზიის თაროებზე და მიკვირს, როგორ შეიძლება ერთი ცალი მაინც იდოს სადმე და როგორ შეიძლება ასეთი ციგნი გქონდეს და გქონდეს ასეთი უწყინვალე თარგმანი და იგი არ იყოს, ასე ვთქვათ, სახში წაღებული, წაკითხული. ყველას, ვისაც კითხვა უყვარს, მინდა უთხრა, რომ უკანასკნელ წლებში ასეთი ციგნი არ დაწერილა და მე მეეჭვება, რომ ოდესმე კიდე დაიწეროს, იმიტომ რომ ეს ერთჯერადი გასრულა, რა თქმა უნდა. ეს არის დაახლოებით ისეთი, როგორც ინდური ჩატნი, რომელიც ერთდროულად არის ტკბილი და ცხარე საწებელი, რომლის გემოებს შორის არის 7000 განსხვავება. ეს ციგნიც არის 7000 წლიმანი, 7000 ფერი. ამ ციგს რო კითხულობ პირდაპირ ინდოეთის სუმს და გემოს და ბედნიერების და უბედურების ამბებს გრძნობ. ასე რომ მე მიმაჩნია, რომ გარკვეული გაგებით ბუკერის პრემია, რა თქმა უნდა, 1997 წელს არ შეცდა, როცა პრემია გასცა და მე ვფიქრობ, რომ 97 წლიდან დღემდე უფრო დიდი და უფრო სერიოზული ციგნისთვის ეს პრემია არც არავისთვის არ გადაუციათ.
Thank you.